ახლა ვისაუბრებთ საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პროექტზე წიგნიერი ლიდერი. პროგრამის ფარგლებში გამოვლიდნენ გამარჯვებულები, დეტალებზე უფრო ვრცლად გვესაუბრებიან სტუმრები კოტე შვანაძე, დავითიანის პრეზიდენტი ეკატერინე ხოფერია, პროექტის საკლუბო მიმართულების ლიდერი და ანი გიორგოვიანი, პროექტის მონაწილე 59 საჯარო სკოლის მოსწავლე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, გვიხარია თქვენთან შეხვედრა. კოტე ჩვენ არაერთხელ საუბრია ამ პროექტის შესახებ. კიდევ ერთხელ ვიდრე გამარჯვებულებზე ვისაუბრებთ და სიახლეებზე, რომ გავუმარტოთ მაყურებელს, რას გულისხმობს ეს პროექტი, რა არის მისი მიზანი და მთავარი იდეა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, ეთერის დათმობისათვის. დავითიანი უწყებია ახალგაზრდებთან მუშაობს, მათი ეროვნული სულიერი ფასეულობის გამტკიცების კუთხით, ჩანს არის სამოქალაქო უნარების გამომუშავება ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღის ფონზე ახალგაზრდებში და ეს სწორად აი ამ მიმართულებით დავითიანს აქვს აპრობირებული მეთოდები, რომელიც სკოლებში ხორციელდება. დაახლოებით 25 სკოლაა ჩართული ყოველწლიურად ჩვენს პროექტში და 150-მდე ახალგაზრდა მონაწილეობს მთელი ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობებში. შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შაშემწინ დავაპილოტეთ სტუდენტების ჩართვა, რომლებსაც თანატოლ განმანათლებლების ეგიდით ექნებოდათ საშუალება, რომ ახალგაზრდებთან ემუშაოთ. ანუ სტუდენტების ჩართულობის ეს პირველი შემთხვევა იყო? ჩვენ დავნერგეთ ესეთი პროექტი, რომლის ფარგლებშიც ვითანამშრომლეთ სასულიერო აკადემიასთან და სწორედ აი ეკატერინეს სახით წარმოდგენილი არის უკვე დავითიანის სპეციალისტი, ლიდერი, თანატოლ განმანათლებელი ახალგაზრდული მუშაკი, ესე ბევრი სტატუსი შეიძლება მივცეთ ამ პოზიციას, რომელმაც გაიარა ეკასთან ერთად დაახლოებით 10 სტუდენტმა გაიარა გადამზადების კურსი დავითიანში და უკვე არა მარტო საკლუბო მიმართულებით მუშაობენ ახალგაზრდებთან, არამედ თავისი ძირითადი სასულიერო აკადემიის შეშეძენილი ცოდნით, რაც ღვთისმეტყველებას მოიცავს, ასევე პედაგოგიკურ სწავლებასაც უზრუნველყოფენ. ამ პროექტმა ფაქტობრივად გაამართლა, იმიტომ რომ შედეგი სახეზე გვაქვს და ახალგაზრდები, რომლებიც ჩართულები არიან როგორც სასწავლო პროგრესში, ისე სტუდენტები, რომლებიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფენ, ესე ჰარმონიულად მუშაობენ დავითიანში და შემაჯამებელი ღონისძიება, რომელიც გაიმართა 2024 წლის დახურვის ღონისძიება, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი კურსის და კერძოდ ძველი აღთმის სასწავლო კურსის დახურვა. სამოტივაციო ჩვენ სტუდენტებისთვის და ახალგაზრდებისთვის გვაქვს მცირე წამახალისებელი, ესე ვთქვათ, პრიზები და ესეთი საგზური ექსკურსიების სახით მოიპოვა, კი, და აი უკვე ბრძანდებოდა ბაკურიანში, გაატარეს კარგი დღეები და წინ კიდე დიდი გამარჯვებების ასპარეზი ელით და ახალი ასპარეზი გულისხმობს დაუკლადიათი საგზურის მოგებას და არა მარტო საგზურები, არამედ თვითონ ახალგაზრდების დამეგობრებაზე და ამ ყველაფერზე ალბათ თვითონ ანაც ისაუბრებს, ეკაც ისაუბრებს კი ამაზე. კოტემ გარკვეულწილად თქვა და უკვე გამარჯვებაზე ისაუბრა. ცხადია, კარგია, როცა რაღაც კონკურსში ვარ და გამარჯვებას ვახცევთ, ბუნებრივია. მაგრამ ვიდრე გამარჯვებამდე რა იყო თქვენთვის საინტერესო, რისი მომცემი იყო ეს პროექტი და რა სიძლევა? დიახ, ამ პროექტმა ძალიან ბევრი რაღაცა მომცა. პირველ რიგში მომცა უამრავი მეგობარი, ასევე მასწავლა კომუნიკაციის უნარი, როგორ გავაკეთოთ პრეზენტაციები, რელიგია ვისწავლე და ვისწავლე სიღრმისეულად როგორ ჩავიდე და როგორ გავეცნო რელიგიას და ამან მასწავლა ადაპტაცია გარემოსთან და ეს იყო ძალიან მაგარი პროექტი და მთელი პროცესი იყო ძალიან ამაღელვებელი. და როგორ ხდება ჩართვა ხო ესეც საინტერესო ხონების? ეს უკვე ალბათ მოსწავლესაც ვკითხოთ და არა მოსწავლესაც. როგორ გაიგეთ ამ პროექტის შესახებ? პროექტის შესახებ გავიგე მეგობრისგან, წინა გამარჯვებულისგან გავიგე და შემდეგ შევავსეთ უკვე სარეგისტრაციო ფორმა და მოხდით აქ და შემდეგ გავიარეთ ტრენინგები. კი ბატონო და როგორი იყო თვითონ პროცესი? თქვი რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემძინოა კოტემოც გავუსვა ამას ხაზი ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ რომ გავუსე პროექტები როცა თავობები ერთმანეთს იცნობენ, ერთმანეთს აზრებს უზიარებენ და როგორი იყო პროცესი? იმიტომ რომ მაინც კონკურსია, კიდე ერთხელ ვიძახი რომ ყველაფერი შეიძლება გამარჯვებული იყოს, მაგრამ მანამდე პროცესი როგორი იყო ერთმანეთთან ურთიერთობის თან კონკურსის ფონზე? პირველად გავიცანით უამრავი ბავშვი, შემდეგ ჩაგვიტარდა ლექციები და ლექციები არ იყო ესე უბრალოდ ისტორიულ ფაქტებზე, ჰქონდა მუდმივი დისკუსიები ერთმანეთში, აზრების გაცვლა-გამოცვლა და სწორედ ეს იყო ამ პროექტის მთავარი იდეა და არსი, რომ და კიდევ იყო ჩვენზე მაქსიმალურად მორგებული და თანამედროვეობას უკავშირებდით ყველაფერს და ანუ ეს არის მიზეზი, რატომაც ეს პროექტი იყო ძალიან საინტერესო. ეკატერინე, თქვენ ხართ საკლუბო მიმართულების ხელმძღვანელი, ხო? აი ეს მიმართულებაც რომ განმარტოთ, რა
დასამსახურება. როგორც ვიცით, სკოლებმა დააფუძნეს, ხო, კლუბები და აი უფრო ესე იგი ჩვენთვის გასაგებად რომ ეს ყველაფერი მოგვიყვეთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საკლუბო მიმართულება ეს არის, როდესაც მოსწავლეები, ესე ვთქვათ, ჩვენ პირველ სემესტრში გვქონდა ეს ტრენინგ კურსი ერთგვარი, რომ მოსწავლეებს გაიგოთ უფრო მეტი კლუბების შესახებ, თუ რა განვითარება შეიძლება რომ მისცეს მათ სასკოლო კლუბებმა, რა შეიძლება რა შემავალი რგოლებია საკლუბო მიმართულებაში, ასევე როგორ უნდა მოიძიონ საჭირო რესურსები იმისთვის, რომ დაგეგმონ რაიმე იდეა, განახორციელონ ეს იდეა პროექტები და ნუ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, კარგი უნარი შემძენია სხვათა შორის ეს საკლუბო მიმართულებები და პირველ სემესტრში გავაცანით ეს თუ რა უნარებს შესწენს მათ საკლუბო მიმართულების შესახებ ეს ტრენინგები და უკვე მეორე სემესტრიდან ჩვენ გეგმავთ და უკვე დაწყებულიც უკვე პირველი კვირა უკვე იყო პროფილ ორიენტაციები, რომელიც გასვლით ეს მოიცავს წმინდა ანდრია პირველწოდებულის ქართულ უნივერსიტეტში ვიყავით გასულ კვირას და აი ესეც ისე ეხმარება მოსწავლეებს რომ აი მეათე კლასელები არიან ხო ახლა და უკვე ფიქრობენ სამომავლოდ სად ჩააბარონ და აი მიმართულებები თუ სად შეიძლება რომ მათ სწავლა გააგრძელონ სად იპოვონ თავი ამაში ვეხმარებით ჩვენც რაღაცა რაც შეგვიძლია და ძალიან დეტალურად გაიცნეთ იმ მიმართულებებს, რაც წმინდა ანდრიას უნივერსიტეტში არის, ასევე გასვლით პროგრამებზე ისაუბრეს, ძალიან დეტალურად აუხსნეს ყველაფერი და ნუ ესეც ერთ-ერთი ეტაპია იმისა, რომ მე შემდეგ უკვე ძალიან მარტივად დაგეგმონ სამომავლო ცხოვრება. რაც შეეხება გამარჯვებულების გამოვლენას, ხო? ვინ არის ჟიური, ვთქვათ, ვინ აფასებს, საინტერესოა ესეც ალბათ, ხო? და როგორ ხდება შეფასება? ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ახლა პირველ სემესტრში ფინალი იყო ძველი აღქმის შესახებ და ნუ სასულიერო პირები არიან ჩვენთან მოსული, რომლებიც უფრო ობიექტურად, ასე ვთქვათ, აფასებენ მათ შედეგებს და ნუ ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ისე მიდიან ხოლმე, ანუ ყველა ტური ისეთია, რომ ვერ მიხვდები ვინ შეიძლება იყოს გამარჯვებული, იმდენად კონკურენტ უნარიანები არიან და იმდენად კარგად აქვს მომზადებული და ესეც სასიხარულოა, რა თქმა უნდა, რომ ესე ინტერესდებიან და ასე ღრმად სწავლობენ ამ საკითხებს და რამდენ ტურიანია საერთოდ თქვა აი რა ეტაპებად მიმდინარეობს ეს პროექტი წიგნიერი ლიდერი რომელზეც ჩვენ ინტელექტუალური რაღაცა შეჯიბრი რომელიც რამდენიმე ტურისგან შედგება ფინალი და კითხვები არის თითოეულ ტურში რამდენიმე დაახლოებით 4-5 კითხვა და მე ეს კითხვები ჯამდება საბოლოოდ და გამარჯვებულიც ვლინდება მაგრამ როდესაც ცხადება ხოლმე ყოველი ტურის შედეგები ძალიან თანაბრად მიდიან და სასიხარულოა ჩვენ ძალიან გვიხარია და ეს მოულოდნელია ხოლმე გამარჯვებული ვინ შეიძლება იყოს. კოტე, ეს გაგრძელდება პერიოდ გაგრძელოდიანი პროექტია თუ რაღაც ერთჯერადაც ხდება ხოლმე თუ როგორ არის თუ რაღაც განვითარება როგორ იქნება? ჩვენ გვაქვს ერთი ძირითადი ხაზი რომელიც მთელი ერთი წლის სასწავლო წლის განმავლობაში მიმდინარეობს, ამიტომ ქვია წიგნელი 2024-2025 მიყვება სასწავლო კალენდარს. თუმცა ამის გარდა შიგადაშიგ ბევრი სხვადასხვა პროექტებიც გვაქვს დაგეგმილი. აქვე არ შემიძლია აღნიშნო, რომ კლუბების პროგრამამ ასევე საკმაოდ დიდი შედეგი დადო ჩართულობის კუთხით. ჩვენ მათ ვაძლევთ საშუალებას, რომ ასპარეზზე გამოვიდნენ სხვადასხვა აქტივობებით და პირველი რაც მათ გააკეთეს, ეს იყო ჰუმანიტარული აქტივობა. თქვენ იცით სამების ეკლესიაში ფუნქციონირებს უფასო სატრაპეზო და ჩვენ ყოველწლიურად აი სკოლების, კლუბების დახმარებით ვაგროვებთ სურსათ სანოვაგეს და აი ამ ზუსტად ამ ღონისძიებაზე ერთ-ერთი გამარჯვებული სკოლაც რომელმაც თან ამას ეძლევა კონკურსის სახეც რომ ბავშვებს мотиваციაც ჰქონდეთ და მოკლედ არიან ძალიან მოტივირებული ვინ უფრო მეტ პროდუქტს შეაგროვებს. და მინდა აღვნიშნო, რომ 3 ტონამდე პროდუქტი შეაგროვა უკვე ამ სკოლამ, აი ამ 2 თვეში და ერთ-ერთი გამარჯვებული იყო, რომელსაც 800 თითქმის ტონამდე პროდუქტი მოიტანა და ეს არის ასპარეზზე, ასე ვთქვათ რა, ეს კარგი კეთილი საქმისთვის და ამ ახალგაზრდების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამავდროულად ჩვენ წელს შევქმნით სამსახური განათლების და ევანგელიზაციის, რომელსაც უშუალოდ სასულიერო პირების ჩართულობა აქვს თავის თავზე აღებული და ამ სამსახურს სათავეში ჩაუდგა მამა გიორგი ბერაძე და რამდენიმე სასულიერო პირი არის გაერთიანებული, რომ ამ კუთხით, ესე იგი, იმსჯელონ და იფიქრო, როგორ შეიძლება ახალგაზრდების როლის გაზრდა ისე, რომ სასულიერო პირებსაც ჰქონდეთ თანამონაწილეობის შესაძლებლობა მათთან, როგორც სამოქალაქო, ისე სასულიერო საეკლესიო ცხოვრების პოზიტიურად წარმართვაში. რაც შეეხება ბატონ კახას კითხვას, ამ პროექტს აქვს დასასრული ყოველწლიურად და როტაციული, ესე რომ ვთქვათ, მიმართულება, რომ ჩვენ დაახლოებით მაისის თვიდან ვიწყებთ უკვე, შეიძლება საინტერესო იყოს თქვენი მსმენელისთვის. ჩვენი პროექტის ფარგლებში 25 სკოლაა ჩართული, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ შეგვიძლია სხვა სკოლას დავამატოთ.
და მაისის თვითონ ვიწყებთ როტაციას და უკვე მე-9 კლასელებისთვის იგეგმება დამატებითი აქტივობები, მოეწყობა სადღაც შეჯიბრებები, კონკურსები, ფესტივალები, სადაც გამოვარჩევთ იმ სკოლიდან 5 მონაწილეს, რომელიც ავტომატურად მერე დარეგისტრირდება სექტორიდან და გადაიბარებენ კლუბის ასპარეზს. და ესეთი როტაციული მუშაობით ახალგაზრდები ერთვებიან და ტოვებენ თავის კვალს. გამარჯვებულს გითხოთ, თქვენ გითხარით, რომ ჩემი მეგობრისგან გავიგეო გამარჯვებულისგან და мотиваცია მომცაო. თუ გაიგე შენგან უკვე ხება მით პროექტი არ ყოფილა, თუ აპირებ რომ ყოველს აცნობო რომ ასეთი გადასარევი პროექტი არსებობს. დიახ, რა თქმა უნდა, ძამბერმა ბავშვმა გაიგო უკვე სკოლაშიც და კითხვაც იყო თუ როგორ უნდა ჩაერთონ შემდეგ წელს ამ პროექტში და ანუ мотиваცია მიეცი მათ შენი წარმატებით. დიახ. და რა შეიძლება თქვენი მხრიდან კომუნიკაცია როგორი არის? ახლა ანი მოყვა როგორ ხდება ჩართულობა, მაგრამ აი თქვენ ინფორმაცია როგორ მიგაქვთ სკოლებამ და ესეც საინტერესოა. აი ეს არის ძალიან დიდი დაფარული შრომა, რომელიც არ ჩანს გარეთ და აი ამ შრომაში აქტიურად არიან ჩართული ლიდერები, მათ შორის ეკაც ჩვენი დავითიანის გუნდი, რომელიც ფაქტიურად აი ამ 10 თვის განმავლობაში ძალიან რუტინულ სამსახურს გადის, იმიტომ რომ თითოეული ჩვენი ახალგაზრდა არის ძალიან ძვირფასი ჩვენთვის და როგორც სახარებაშია ერთი ცხვარისთვის რომ მოbrunდება მწყეს, ესე დავსდებ თითოეულ მათგანს რომ რამე პრობლემა რო შეექმნება, ყველაფერს ვცდილობთ რომ ავუყვრათ, მივიდეთ სკოლას დავეხმაროთ, კომუნიკაცია დავამყაროთ, როგორმე გუნდს კონდეს სტაბილურობის საშუალება, მაგრამ არის ხოლმე შეიძლება სკოლა შეიცვალოს, ახალგაზრდამ რამე პრობლემა გამოუჩნდეს და აი ამ როტაციის რუტინას საკმაოდ დიდი დრო და ენერგია მიაქვს. თუმცა ჩვენი გუნდი ძალიან კარგად ართმევს ამას თავს, მადლობა მინდა გადავუხადო ეკასაც და ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს ნიკა ცხომელიძე ჩვენთან, ამ პროგრამის მიმართულების ხელმძღვანელია და მოკლედ ძალიან დიდი შრომა, რომელსაც ესე დიდი ეს არა აქვს, რომ გარედან არ ჩანს. მაგრამ აქტიურად არის ჩართული სკოლის დირექცია. მაგრამ შედეგი ჩანს ნამდვილად. შედეგი არის უკვე ანასახით და დანარჩენი 150 ახალგაზრდის სახით შედეგი გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და შევახსენებთ მაყურებელს კოტე სვანაძე, მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი, ეკატერინე ხოფერია, პროექტის საკლუბო მიმართულების ლიდერი და ანი გიორგობიანი, პროექტის გამარჯვებული 59 საჯარო სკოლის მოსწავლე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.